ქართული ოცნების წევრის მეუღლეს GPI ჰოლდინგის მიმართ პრეტენზიები აქვს. ბორჯომის რაიონული საავადმყოფოს ძველი თანამშრომელი ექთანი, ეკატერინე კამკამიძე ამბობს, რომ სადაზღვევო კომპანიის ახალ საავადმყოფოში სამუშაოდ პოლიტიკური მიზეზით არ მიიღეს. დასაქმებაზე უარს კამკამიძე მისი მეუღლის საქმიანობით ხსნის. დავით კამკამიძე კოალიცია ქართული ოცნების ბორჯომის შტაბის წევრია. გადაწყვეტილების პოლიტიკური მოტივით მიღებას ცილისწამებას უწოდებს კლინიკის მენეჯერი და აცხადებს, რომ კამკამიძემ საკმარისი ქულები ვერ დააგროვა. რაიონული საავადმყოფოს ნაცვლად გახსნილ ახალ კლინიკაში დასაქმებაზე უარი უთხრეს მრეცხავსაც, რომლის ოჯახის წევრები ასევე ქართული ოცნების წევრები არიან. შეგახსენებთ, რომ ახალი კლინიკა ბორჯომში 1 ივნისიდან მუშაობს. ჩვეულებრივად მეც გავიარე ყველანაირი გამოცდა, რაც საჭირო იყო. მეც დავდიოდი, როდესაც იყო ბატონი ბიძინა ივანიშვილის ხელმოწერები და მე მგონია კი არა, ალბათ ეგრეა, ყველა დასაქმდა ჩემს გარდა სამსახურში და ფიქრობ, მე არ მეუბნებიან ამას, მაგრამ ფიქრობ, რომ რა ვიცი, ალბათ ოპოზიციურ გაერთიანებებში არიან ოჯახის წევრები და ის თანამშრომლები, რომლებიც ვერ აკმაყოფილებდნენ იმ მოთხოვნებს, რაც იყო ჯერ ჰოსპიტალიდან, მოხდა ხელშეკრულების გაუქმება. ეგ არის წმინდა წყლის ცილის წამება, პოლიტიკური ნიშნით არავის არ გაჩერდა ნამდვილად.